მოგესალმებით პატივცემულო რადიო მსმენელებო, მივესალმები ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს შაბათია და ტრადიციის ამებრ ტელეკომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერში არის ჩემი საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანა ნიკოლაიშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის განათლების ყველა საფეხურზე ჩაშლილი საგანმანათლებლო პროცესი. ძალიან მაწუხებს ეს საკითხი, როდესაც დაიწყო ეს, ასე ვთქვათ, COVID ისტერია და ეს COVID პანდემია, როცა გამოცხადდა და მართლა არ ვიცოდით ეს რა ვირუსი იყო, მაშინ არ იყო სკოლები და საგანმანათლებლო სისტემა ასეთ სიტუაციაში. ხოლო შემდეგ სახე იცვალა და ის და ამდენი სკოლა დაკეტილი და ამდენი კლასი, სკოლები ახლა თითქოს ღია, მაგრამ ძალიან შვიდა სკოლამდე იყო დაკეტილი. ეხლა დღის მეორე ნახევარში გავრცელდა ცნობა ჩვენი საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს, რომ ორჯერ შემცირდა, ანუ სკოლები გაიღება ამ დახურული სკოლების რიცხვი და ასევე მოსწავლეებიც ითხოვენ, 25000-ზე მეტმა მოსწავლემ ითხოვა დისტანციურიდან პირდაპირი კონტაქტით სწავლების, ასე ვთქვათ, სკოლაში დაბრუნებაზე. მაგრამ მე მაინც მიმაჩნია, რომ ახლა უფრო ცუდ სიტუაციაშია განათლების სისტემა. ბაგაბაღები პრაქტიკულად დაკეტილია 80%-ზე მეტი საქართველოს მასშტაბით. უნივერსიტეტებზე და პროფებზე უკვე არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ესენი ორი წელია გამოკეტილია უნივერსიტეტების კარები. თუ არ ჩავთვლეთ რაღაც ფრაგმენტულად სამკვირიან, ორკვირიან გაღებებს, ეს ისიც მხოლოდ ლაბორატორიული სამუშაოებისათვის და ეს ლაბორატორიული სამუშაო არის 3-4 საგანში, მეტი არა. ესე იგი, და ამიტომ მე გადავწყვიტე ძალიან ბევრი ცხელი და მნიშვნელოვანი საკითხების განხილვა დაიწყო პარლამენტმა ჩვენი განათლების სფეროსთვის. ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ მე რომ ასე ვთქვათ, ავწონე და მაინც აი კარს გვაქვს მომდგარი ორშაბათი და არ ვიცით, ესე იგი, წავალთ გაიღება სკოლები, არ გაიღება სკოლები, ან სკოლების გაღება ერთია, უმეტეს შემთხვევაში გაეროს მითითებებს ასრულებენ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ბავშვებს არ უშვებენ მშობლები. რატომ? იმიტომ რომ პანიკა არის ატეხილი. და მაინც ჩავთვალე, რომ ეს არის დღეს ყველაზე აქტუალური საკითხი, იმიტომ რომ მე მსურს და ასევე საზოგადოებასაც და ღმართად დაწუნებული ჩემს მაყურებლებს და მსმენელებს ყველას უნდა, რომ ნორმალური სასწავლო აღმზელობითი პროცესები დაიწყოს სკოლებში, პროფებში, ბაგაბაღებსა თუ რაც მთავარია უნივერსიტეტებში. ამიტომ გადავწყვიტე ამ თემაზე მომეწვია ბატონი ზურაბ ქუმსიაშვილი, ექიმი პროფესორი, საქართველოს პროფილაქტიკური მედიცინის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი და ინტეგრალური მედიცინის ცენტრის ხელმძღვანელი. ბატონო ზურაბ, აი ვამბობთ, რომ ადვილი ფორმა ეს ომიკრონი, მაგრამ აი დღეს მე მინდა მიუსამძიმრო ბატონ მეჭიაურის ოჯახს, აი ეს დიდი დანაკლისი და ქართულ საზოგადოებას და საერთოდ მთელ სახელმწიფოს. მეჭიაური გარდაიცვალა და ვიცით, რომ ამ კორონა ვირუსთან დაკავშირებით, და აი გარდაცვლების რიცხვი საგრძნობლად არ შემცირებულა, ცოტათი შემცირდა, მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ მაინც მაღალია გარდაცვლილები, 30 ადამიანი, 50, 51, 52 და ასე შემდეგ. რა ხდება თუ მარტივი ფორმა, და მოდი დავიწყოთ ჯერ, აი ჩვენ რა გვეშველება საგანმანათლებლო სისტემა, მე მაინტერესებს ექიმის პროფესიონალის აზრი, როგორ უნდა დალაგდეს. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. პირველ რიგში მიუსამძიმრებ, რა თქმა უნდა, ბატონი თამაზ მეჭიაურის ოჯახს ამ მძიმე დანაკლისს. უამრავი პაციენტი ვიცი და გაგვიგია ყველას, რომ სუბუქი ფორმით, თავის ფეხით მიდიან საავადმყოფოებში, ხოლო შემდეგ იქ გარდაცვალება ხდება და ასეთი ფაქტები უამრავია.
აი რა მკურნალობის მეთოდები არის, როგორი არის ის ეგრეთ წოდებული გაიდლაინები, რითიც მკურნალობენ, რატომ ძიმდება პაციენტის საავადმყოფოში. აი ამაზე საჭიროა პასუხების გაცემა, არაერთ ექიმს აინტერესებს აი ასეთ დებატებში მონაწილეობა. მაგრამ რატომღაც არ ხდება აი ასეთი საუბარი. მოიყვანეთ ჩვენთან, მითხარით და მე მოვიწევ და რა ვიცი, ალბათ სხვა გადაცემებშიც ტელეკომპანია ობიექტები უარს არეთქვის. სანამ უშუალოდ მაგ საკითხებზე მე ჩანიშნული ვარ, ბატონზურა მკითხები, მოდით აი ჩვენ რა დაგვალაგებს. ეხლა ვიცით რომ ნებისმიერ ოჯახში და სახელმწიფოში ცენტრალური საკითხი არის განათლების საკითხები, ხო? როდესაც განათლების სისტემა პარალიზებულია, ან ეს რა მუშაობა, ეხლა სწორება აქვთ გაეროზე, გესმით? აი არ დავკეტეთ სკოლებს, სინამდვილეში სკოლებში ბავშვები არ ცხადდებიან. რატო? იმიტომ რომ რაღაცა ენით აუწერელი პანიკა აქვთ გამართული ამ ჩვენ მასმედიის ყველა საშუალებას. აი რა გვეშველება ბატონ ზურაბ, როგორ უნდა დაალაგდეს? იქნებ მე ვწდები და ეს პანიკის ბრალი არ არის. პირველ რიგში აი ეს პანიკა არის ყველაზე დამა. ანუ თქვენც იზიარებთ ამ? რა თქმა უნდა, პანიკა ეს თავიდან დაიწყო, რაც ეს კორონა ისტერია დაიწყო, მაშინვე დაიწყო პანიკის დათესვა მთელ მოსახლეობაში. და ახლა რაც შეეხება იმას, რომ ბავშვებს არ უშვებენ აუდიტორიებში, თქვენ კარგად გახსოვთ, სულ ცოტა ხნის წინ ბავშვები გამოდიოდნენ კიდევაც საპროტესტო აქციებს აწყობდნენ განათლების სამინისტროსთან იმ მოტივით, რომ მათ არ უშვებდნენ თუ იქნებოდნენ აუცრელები ან PCR ტესტებს თხოვდნენ, რაც საკმაოდ ხანხები ჯდება. დიახ, საკმაოდ ხანხები ჯდება. ჯდება და ზოგადად ეს კორონავირუსი. აი ხა რა დაგვალაგებს ჩვენ, როგორ უნდა გავიდეთ? ანუ მე ვლაპარაკობ, ისე კი არა ფორმალურად, როგორც არის ახლა გაღებული სკოლები. იმ გაღებულ სკოლებში ბავშვები უნდა მოვიდნენ. დაახლოებით 600,000 მოსწავლე. მთელი დატვირთვით რომ ამუშავდეს. ასევე ბაგაბაღები გაწვალდნენ, ხო, მშობლები და ბავშვები ის სკოლამდელებიც რჩებიან თავისი ასაკის შესაფერისი სწავლისა და აღზრდის გარეშე და აი ნუ უნივერსიტეტები მეორე სემესტრი უნდა დაიწყოს ახლა მარტის დასაწყისში და მე არ ვიცი რომ ვეკითხები ახლა უნივერსიტეტ სხვადასხვა პროფესორებს სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლების არიციან გაიღება ამ უნივერსიტეტების კარები თუ არ გაიღება აი თქვენ როგორც ექიმი რას გვირჩევთ როგორც ექიმი მე ჩემი რჩევა იქნებოდა რომ მართვა ხდებოდეს ზუსტად ისევე როგორც ხდებოდა ადრე სანამ დაიწყებოდა ეს კორონა ისტერია ჩვეულებრივად წვავე რესპირატორული დაავადებების შემთხვევაში ეს გრიპსასაც ვეძახით იმიტომ რომ ეხლა თუ კლასში ერთი ბავშვი დაავადდა ადრე მაგალითად ის ბავშვი მიდიოდა სახლში, მკურნალობდა და მთელ კლას არ კეტავდნენ და მთელ სკოლებს არ კეტავდნენ ამისთვის აქედან გამომდინარე საჭიროა იზოლაცია მხოლოდ იმ ბავშვების, რომლებიც სტუდენტი იქნება ის თუ სკოლის მოსწავლე, რომლებიც არის დაავადებული და რომელსაც აქვს სიმპტომები. სხვათა შორის სიმპტომები შეიძლება მას სახლშიც აღმოუჩინონ, სანამ სკოლაში მივან აუდიტორიაში და დარჩეს სახლში. და არ არის საჭირო ერთი ან ორი ბავშვის გამო მთელი სკოლების, აუდიტორიების და კლასების დაკეტვა. ანუ თქვენ ამბობთ, რომ თამამად წავიდნენ ბავშვების სკოლაში? აი მე გეტყვით ახლა თქვენ, მასწავლებლები რომ არიან ავად იმ სკოლაში და როგორ უნდა მართონ ეს საგაკვეთილო პროცესი დირექციებმა? გასაგებია, მაგრამ მასწავლებლები ადრეც ავადდებოდნენ. ეს ჩვენ კარგად გვახსოვს. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ყველა ვარიანტში მასწავლებლების დანაკლისი იქნება თუ მოსწავლეების სკოლებმა ჩაუნებენ? და მაქსიმალურად ეს არ შეიძლება ესეთი 100%-იანი დაკეტვები, ჩაკეტვები, ეს კამპანია რო იყო არჩის სახში და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მოქმედებს იმუნიტეტზეც, მოქმედებს სწავლის პროცესზეც და ზოგადად საზოგადოებაზე. და ეს დაშინების და სიკვდილიანობის სტატისტიკების ყოველდღიური გამოცხადება კიდევ უფრო სტრესავს საზოგადოებას. კი, და მართლა შეეშინდათ, ეხლა მარტივია თითქოს ეს ომიკრონი, მაგრამ ყველაზე დიდი რაოდენობით ბავშვებს აი ეხლა ამ მომენტში არ უშვებენ მშობლები. აი რა ცნობა გავრცელა საქართველოს საჯარო და კერძო სკოლებში ბოლო კვირის განმავლობაში კორონავირუსით
დაინფიცირების მაჩვენებლებმა საგრძნობლად იკლო. Კერძოდ ვირუსი მასწავლებელთა ეს დღეს გავრცელდა, თორე პარასკევის ჩათვლით დაცარიელებული იყო სკოლები. Კერძოდ ვირუსი მასწავლებელთა 4.3%-ს აქვს, ეს დაახლოებით არის 3000 მასწავლებელი. ეხლა მე არ ვიცი რასაგროვებს ესენი, კერძო საჯარო სკოლებს თუ აგროვებს. თუ კერძო სკოლის მასწავლებლების დაემატება და თუ მარტო საჯარო სკოლა 2580 მასწავლებელია და კერძო სკოლების რო დაემატება, ხოლო მოსწავლეების 1.5%-ს დაუდასტურდა. ეს არის ესე იგი 9000-ზე მეტი მოსწავლე, მაგრამ 600 მოსწავლეში 9000 არაფერი არ არის. ხედავთ? თქვენ მართალი ხართ. ანუ მაშინ რატომ არის მართლაც პატივცემულო მშობლებო და საზოგადოება რატომ არის ასეთი ისტერია, ატეხილი? ნუ გეშინიათ, ანუ ეს არ არის ის რიცხვი, კიდევ ვიმეორებ, 600 მოსწავლეში თუ 9000-ა მთელ საქართველოს მასშტაბით, ეს არ არის საშიში. აი ამ მონაცემებს აცხადებს სამინისტრო 19 თებერვალს, ეხლა რომ ამზადებდი გადაცემას, დღის მეორე ნახევარში გავცელდა ეს დღევანდელი ინფორმაციის. 2085 საჯარო და 217 კერძო სკოლიდან 314 სკოლა, 314, ანუ მართლაც 7 სკოლამდე იყო ამ კვირაში, აი ასეთ მდგომარეობაში, დაკეტილ მდგომარეობაში. და აი ეხლა დარჩა 314 სკოლა იმყოფება დისტანციურ სწავლებაზე, რაც წინა კვირის მაჩვენებლებთან, როგორც გითხარით, ორჯერ არის შემცირებული და 73.6%-ია აცრილი სკოლებში მასწავლებელთა და ადმინისტრაციის წარმომადგენელთა, აქედან 97%-ი სრულად ვაქცინირებულია. ონლაინ დასწრებულ სწავლებაზე დაბრუნდა, როგორც გითხარით, 25.325 მოსწავლემ, ყოველ ხუთშაბათს არის დარეგისტრირება, სკოლის მოსწავლემ მოითხოვა პირდაპირ კონტაქტი. თუ ამდენი აცრილია და ისევ ავადდებიან, რა საჭიროა მაშინ ესაც ტოტალური აცრები? აი აქ უკვე ხედავთ ჩვენ სტატისტიკას. აი ასეთია. ანუ მართლაც არ არის ეს ძალიან შემაშინებელი. კარგით, აი ახლა აცრაზე ჩამოვარდა საუბარი და ერთი ძალიან მოკლედ მითხარით. აი ეს ვაქცინაცია და ამ აცრის პროცესი და ალბათ მეორე კითხვა იქნება, ჯერ მოკლედ გაეცით და მომდევნო იქნება ალბათ კომენტარი გააკეთებული. ახლა თქვენ უნდა გააკეთოთ ამაზე კომენტარი, მაგრამ ერთ წუთში ალბათ მომდევნო კითხვა იქნება ის, რომ პრემიერ-მინისტრმა რომ გააკეთა განცხადება, აი ამაზე ჩვენც უნდა გავაკეთოთ კომენტარი, იმიტომ რომ ლიბერასტებმა ატეხეს ისეთი ამბავი, რომ იტყვიან მთელი სიგრძე სიგანით, ლანძღავენ ჩვენ პრემიერს. არა და ბატონ პრემიერს, ბატონ ღარიბაშვილს არაფერი უთქვამს ისეთი, რომ აი ეს ლიბერალები ასე აღშფოთებულიყვნენ, კონკრეტულად ნაციონალური პარტიის განსაკუთრებით წარმომადგენლები, ეს და აქცეთ ევროპული საქართველოს ეგრეთ წოდებული ლიდერები და დაეწყოთ ასე უკიდეგანოდ ლაზღვა და ბრალდებები ბატონ პრემიერ-მინისტრის, ბატონ ირაკლი ღარიბაშვილის წინააღმდეგ და მისამართით. დიახ, აი მოდით, ჯერ მაინტერესებს თქვენი აზრი, როგორც ექიმის, აი ამ აგერ შენიშვნა გამოთქვით, რომ რა საჭიროა ვაქცინა, თუ კი დაინფიცირდებიან ეს ადამიანები. ბატონო, თქვენ გახსოვთ, რომ თავიდან როდესაც დაიწყეს ეს ტოტალური აცრები, გვეუბნებოდნენ, რომ აცრის შემდეგ ადამიანი არ დაავადდება. შემდეგ დაიწყეს უკვე საუბრები, რომ დაავადდება, მაგრამ არ გადაიცვლება და ასე შემდეგ. საერთოდ თავიდან რომ ჯარმომ გამოაცხადა ეს ეგრეთ წოდებული პანდემია, მაშინვე დავეჭვდი, დავთვალე ციფრები და არანაირი პანდემია არ ქონდა. ეს მოხდა 2 წლის წინ, გახსოვთ, როდესაც ეს ყველაფერი დაიწყო, მაგრამ 1 წლის წინაც დავთვალეთ თებერვლის თვეში და ციფრები ასე გამოიყურება. მე ჩამოწერილი მაქვს, მაგალითად, დედამიწის მოსახლეობა იყო 7.840 მილიონი, COVID-19 დადებითი 116 მილიონი, COVID გარდაცვლილები 2.9 მილიონი, დაავადებულები 1.9% გამოდის. აქედან სიკვდილიანობა 0.03%, ლეტალობა 2.2%. ანუ ლეტალობა არის დაავადებულებიდან გარდაცვლილებიდან. ის სტატისტიკაც უკვე აღსანიშნავია და დევს, რომ არაერთი კვლევა ჩატარდა იმის შესახებ, რომ 2.2% გარდაცვალების არის მხოლოდ რისკ ჯგუფებში. ხოლო ბავშვებში, სტუდენტებში, მოზარდებში, სადაც ადამიანებს არ აქვთ ბავშვებს თამდევი დაავადებები, ისინი არ შედიან რისკ ჯგუფებში და ი გარდაცვალების მაჩვენებელი არის 0.03%. ასეთივე გარდაცვალების მაჩვენებელიც იყო ადრე, სანამ ეს COVID ისტერია დაიწყებოდა, ჩვეულებრივი ეგრეთ წოდებული გრიპების დროს, რაც არის მწვავე რესპირატორული დაავადება. და აქედან გამომდინარე,
აი ეს პანიკა, ეს ისტერია არის ხელოვნურად შექმნილი. Модит მშობლებს აი ჩემი ძირითადი მაყურებლები არის მშობელთა საზოგადოება და განათლების სისტემა. ასევე გვიყურებენ განათლების სისტემის ხელმძღვანელი მუშაკებიც. ბავშვების აცრას აყენებს ასე ვთქვათ ამირან გამყრელიძე და ასე ვთქვათ ეს დაუშვებელია. ჯგუფი აი თქვენ როგორც ექიმი რას იტყვით? აუცილებელია ბავშვების აცრა. ერთი ბავშვები რისკ ჯგუფში არ შედიან. ი გარდაცვლების პროცენტი ვახსენე რომ მინიმალური არის. ისეთივე როგორც შეულებ გრიპების დროს რა საჭირო ამ ბავშვების აცრა და მათი იმუნიტეტი სულ სხვაგვარად მუშაობს ეს ერთი კი და მორჩით აცრებს ბავშვებს და ასე აი პირბადეების თემას მიდი აი ეგ მიდო და მეკითხა ბავშვები დახურულ შენობაში 6 და 5 საათი არიან გაკვეთილებზე და ეს პირბადეები აქვთ ბავშვებს ხელოვნურად უნადგურებენ იმუნიტეტს და პირბადის უარყოფით ზეგავლენას ეხლა ახსნი ძალიან მოკლედ. ამაზე არის უამრავი ინფორმაცია, ადამიანებმა არიციან თუ რომელს ენდონ და ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ესეთი ინფორმაცია რომ პირბადე იჭერს ნახშირორჟანგს, აკავებს და შემდეგ ამ ნახშირორჟანგს უკთავს ადამიანს. ეს არ არის სწორი, ეს არ არის სიმართლე. სიმართლე არის ის რომ პირბადის უარყოფითი გავლენა არის ორგვარი. პირველი ის რომ ის აკავებს ჰაერში შეწონილ მცირე წყლის ნაწილაკებს, რომელსაც ჩვენ ტენიანობას ვეძახით და ეს წყლის ნაწილაკები დამუხტულია უარყოფითი იონებით, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ადამიანის ჯანმრთელობისთვის და განსაკუთრებით სასუნთქი სისტემისთვის. რადგან ჩვენი ფილტვები, ბრონხები და ალვეოლები ამოფენილი არის სპეციალური ნივთიერებით, რომელსაც ეწოდება სურფაქტანტი და ამისი ნორმალური ფუნქციონირებისთვის საჭირო არის ეს უარყოფითად დამუხტული იონები. შესუნთქვის დროს, ნორმალური შესუნთქვის დროს, უარყოფითად დამუხტული იონების ნაწილი ედება კედლებს, სხვიხახის კედლებს და იქ ხდება მათი განეიტრალება, მაგრამ მათი დიდი ნაწილი აღწევს ალვეოლებამდე, სურფაქტანტამდე, რაც არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი სასუნთქი სისტემისთვის. და მეორე, პირბადე აკავებს ფიტონციდებს, რომელსაც გამოყოფენ მცენარეები, რაც ეგრეთ წოდებული ხელოვნური ანტიბიოტიკია და ესეც საჭიროა ადამიანის ორგანიზმისთვის. ანუ აი ეს ორი მომენტი არის გასათვალისწინებელი პირბადის წარების დროს. ანუ ეს პირბადი არიცავს ბავშვებს ამ შეიძლება დაცვას, ახლა გადავალ დაცვაზე. ეს ერთი, მეორე მომენტი, არ შეიძლება რომ პირბადი დადიოდნენ ადამიანები გასასეირნებლად ტყეში, სასეირნოდ ქუჩაში, სადაც სხვა ადამიანებთან შეხება. და აი გაკვეთილებზე და აუდიტორიებში, სადაც დახურული სივრცეა და ბევრი ბავშვის და ან სტუდენტი თუ დაავადებული არის ბავშვი, ის უნდა მოხდეს მისი იზოლაცია, უნდა დარჩეს საშიში. ანუ თუ ჯამთელია კლასში, ყველა არ არის საშიში. იქ არ არის საჭირო არანაირი პირბადე, იმიტომ რომ ეს ასუსტებს ბავშვების იმუნიტეტს, იმუნურ სისტემას, ეს მოქმედებს. ხო, მაგრამ რომ არ იციან ვის აქვს ეს ვირუსი, რაღაც ამ უსიმპტომო იმას იზიარებთ თქვენ? რისკი პირბადით შექმნილი პრობლემებისა უფრო მაღალია გაცილებით, ვიდრე აი ეს მეორე. ანუ ჩვენ ესე იგი ვითხოვთ და მართლები ვართ, რომ პირბადე მოხსნათ ბავშვებს საკლასო ოთახებში. რა თქმა უნდა, ბავშვებისთვის დაუშვებელია და სტუდენტებისთვის? რა თქმა უნდა, სტუდენტებისთვისაც. ისინი ახალგაზრდებიალიან, ისინი არც ერთი არ შედიან რისკ ჯგუფებში. და ვაქცინაცია არა, ხომ? კარგით. იცით რა მაინტერესებს? რატომ არის ასეთი მაღალი რიცხვი საქართველოში დაინფიცირების და სიკვდილიანობის? აი თუკი ჩვენ მეზობელ სახელმწიფოებთან შედარებით. ორი სიტყვით შევეხები ბატონი პრემიერის განცხადებას. არა, პრემიერის განცხადება მერე. აი ეს მაინტერესებს და მერე გადავიდეთ პრემიერის განცხადებაზე. რატომ არის ჩვენთან ეს? რატომ არის კი მაღალი მაჩვენებელი დაინფიცირების საქართველოში? და რას ვერ ვაკეთებთ და გარდაცვალებული აი ხო დაუკვირდით ჩვენი მეზობელის არ გვინდა შორს წახვა აგერ სომხეთი აგერ აზერბაიჯანი ჩვენ სიტუაციაზე ვისაუბროთ დაუკვირდეთ სიტუაციას რა მოხდა მას შემდეგ რაც დაიწყეს ეს ტოტალური აცრები და რა ხდება საავადმყოფოში რა თქმა უნდა სანამ საავადმყოფოებამდე გადავიდოდეთ სანამ დაიწყებდნენ ამ ტოტალურ აცრებს მანამდე დაინფიცირების მაჩვენებელის გაცილებით დაბალი ქონდა და სიკვდილიანობის მაჩვენებელიც დაიწყეს თუ არა ტოტალური აცრები და გაიზარდა ინფიცირების მაჩვენებელიც და შესაბამისად გაიზარდა სიკვდილიანობის მაჩვენებელიც. ამას აქვს თავისი ობიექტური მიზეზები. ის რეგულაციები, რომელიც დააწესეს ეს აუცრელი ადამიანებისთვის, ასევე უნდა ყოფილიყო დაწესებული მაშინ აცრილი ადამიანებისთვის, რადგანაც აცრილ ადამიანს თუ სიმპტომები გამოუმჟღავნდება უფრო ნაკლებად, ან ზოგადად შეიძლება არც გამოუმჟღავნდეს, ის მოძრაობს საზოგადოებაში და
გადამტანია ჩვეულებრივად, ავადდება ჩვეულებრივად. Და ის თუ პირბად ეს არ გაიკეთებს, ის თუ არ დაიცავს რეგულაციებს, ის უფრო მეტად ხდება გადამტანი და გამავრცელებელი დაავადების, ვიდრე აუცილებელი ადამიანი. ანუ თქვენ რას ამბობთ? აცრილები აცრილები უამრავ შემთხვევაში ავრცელებენ დაავადებას. Თავის და უნდა. აი ამ შეყვანილი ნივთიერები? რა თქმა უნდა, უკვე თვითონ გამყრელიძე და მისი გუნდი ადასტურებს იმას, რომ აცრილი ჩვეულებრივად ავადდება და ის ჩვეულებრივად არის გადამტანი. კარგი, აი მე რა უნდა მეკითხა, იცით? მეც ქიმიკოსი ვარ, ეხა ძალიან შორს არ დგევარ და ვიცი სამედიცინო ქიმია. ა ვაქცინები, პირველი ვაქცინა და ბიოქიმიკოსები იყვნენ ჩარეული და რაღაცა. ერთი გამაგებინეთ, ეს ვაქცინები კაცობრიობამ იმიტომ მოიგონა სხვადასხვა და მართლაც შველოდა სხვადასხვა მძიმე დაავადებებს. და ეს რა ტიპის ვაქცინაა, რომ პირიქით არ შველის, უნდა აიცრა უამრავჯერ, უამრავჯერ? გამაგებინეთ ერთი, ეს არის ეფექტური ეს ვაქცინები? ძირითად შემთხვევაში. ეხლა ამათი წარმომავლობა არ გვინდა, ამის დრო არ გვაქვს რომ RNA ვაქცინებია რაღაც აკეთებით, მაგრამ თუ მე არ უწოდებ მაგათ ვაქცინებს, მაგრამ თვითონ ხო უწოდებენ, ხო? მაშინ ჩვეულებრივად აი ეს ისტორიული ვაქცინები, რამაც კაცობრიობა იხსნა მომაკვდინებელი დაავადებებისგან. ესენი რატო ვერ შველის და რაში? ეს ხო მართლა დაცინვა, რომ ადვილად მოკვდები ან არ მოკვდები? დავსვათ ახლა შეკითხვა. იქ სადაც შველოდა ის ისტორიული ვაქცინები, ის ისტორიული დაავადებების დროს, იქ იყო ის ინფექცია ასე სწრაფად მუტირებადი? აქ ჩვენ გვაქვს საქმე მუტაგენურ, ანუ სწრაფად განიცდის მუტაციას ეს ვირუსი. და როდესაც პირველ შტამზე ამზადებ ვაქცინას, ის მეორე, მესამე და სხვა მუტირებულ ვირუსებზე, მაშინ სხვა უნდა დამზადდეს, ხო? როგორ შეიძლება ის პირველ ჩინურ შტამზე დამზადებული ვაქცინა, თუნდაც იგივე ის სინოფარმი, ჩინურ პრეპარატს, რომელსაც ეძახიან, რომელიც დამზადებულია როგორც გვეუბნებიან ინაქტივირებული ვირუსის ბაზაზე, მოქმედებდეს შემდგომ შტამებზე. უკვე მერამდენე შტამი გვაქვს აი ამ ვირუსების. და მე თავიდანვე ვეწინააღმდეგებოდი, სანამ ეს კორონა ინსტერია დაიწყებოდა, გრიპის აცრებს, იმიტომ რომ გრიპშიც ეს არის ჩვეულებრივი წვავე რესპირატორული დაავადება, ხდება მუტაცია და არ შეიძლება რომ პირველ გრიპის ვირუსზე დამზადებული გასაგებია. თქვენ ენდობით ამ ვაქცინას? ან ვიცით ჩვენ ბოლომდე, ჩვენმა სახელმწიფომ, ჩვენმა ქიმიკოსთა საზოგადოებამ, ექიმთა საზოგადოებამ, მეცნიერთა იმ წრემ, ბიოლოგთა, იციან ნამდვილად ამ ვაქცინის შედგენილობა? მე ლაპარაკობ სახელმწიფო დონეზე, თუ იცით. გასაგებია, სახელმწიფო დონეზე. თორე ფაიზერი არის რაღაც საეჭო ფირმა, იქ სასამართლო გამართა ამერიკის შეერთებულ შტატებში და 55 წელი გვინდაო გამოქვეყნებისო. სასამართლომ დაავალა რომ გამოაქვეყნოს უახლოს არავითარი 55 წელი. და ისა, ჩვენმა სახელმწიფომ გაუკეთა ანალიზი ამ ვაქცინებს? ჩვენი სახელმწიფო არაფერს არ უკეთებს ანალიზს. ისინი ხელმძღვანელობენ იმ გაიდლაინებით, ეგრეთ წოდებული, იმ დირექტივებით, რომელიც მოდის გარედან. აი და სამეთყოფოებით დავაკავშიროთ ახლა მაგას. სამეთყოფოებში იგივე გაიდლაინებით ხდება მკურნალობა და იქმნება ფონი, იგივე ტელევიზიები და მთელი მედიით იქმნება ფონი, თითქოს საქართველოს არ გააჩნია სამეცნიერო ინტელექტუალური პოტენციალი და არ გააჩნია მკურნალობის მეთოდები სხვადასხვა დაავადებების. აი ეს ფონი არის ზოგადად საზოგადოებაში და ხედავს ამას საზოგადოება. ეს არის დიდი პრობლემა. იმიტომ რომ სინამდვილეში ეს ასე არ არის, ხო? არ შეიძლება ყველა ადამიანს უკუნალო ერთი სისტემით, ერთი გაიდლაინით. ყველა ადამიანი არის ინდივიდუალური და ყველა სჭირდება ინდივიდუალური მიდგომა. ეს ერთი საკითხი და რაც შეეხება ვაქცინებს, მე ამას ვაქცინებს არ უძახი, განსაკუთრებით ამ გენმოდიფიცირებულ პრეპარატებს, რომლის მოქმედების მექანიზმი სრულიად შეუსწავლელია და ამაში ერკვევიან მხოლოდ ის ადამიანები, რომლებიმაც კარგად იციან მედიცინის სწორედ აი ეს კონკრეტული მიმართულება. კარგით, მე იცით რა მაინტერესებს? აი იზოლაციის დღებს რო ამცირებენ, ადრე იყო 14, შემდეგ გააღათეს 12, შემდეგ 8 დღე, ეხლა 5 დღეზე ჩამოიყვანეს, გააჩნია თქვენი ჯანდაცვის სფეროს და ჩვენი განათლების სფეროსთვის შეამცირეს ეს ვადები, ვინაიდან მუშაკები უჭირთ. ეს რა არის? ეს მეცნიერებასთან არ დაკავშირებული? ამას არანაირი კავშირი მეცნიერებასთან არ აქვს. ეს არის ან რატო იყო ის ვადები, რაც იყო, ან რატო შეიძლება არ იყოს ის გადამტანი იმ ვირუსის? მაშინ როდესაც მე წაკითხული მაქვს შრომები, რომ 14 დღე კი არ იყო საკმარისი, 24 დღე ვირუს მატარებელი იყო ადამიანი და ის კი არა 2-3 თვე არის ისა, რა ქვია? გასაგებია, მაგრამ საიდან მოგვქთ ეს მონაცემები, როდესაც საერთოდ შეუსწავლელია ეს ვირუსი და
იგივე ვაქცინებს გამოსაჭირდება მინიმუმ 6 წელი, სრული გამოცდისთვის 10-12 წელია საჭირო და ამათ ეს ყველაფერი შექმნეს რამოდენიმე თვეში. ეს არის სრულად მიუღებელი მეცნიერებისთვის, მედიცინისთვის და ზოგადად სამკურნალო მიმართულებისთვის. აქედან გამომდინარე მე კი არა ზოგადად საზოგადოება არ ენდობა, მაგრამ მე ჩემი კითხვები მაქვს იგივე აი ამ გამყრელიძის ჯგუფთან, იგივე საკოორდინაციო საბჭოსთან, უამრავ ექიმს აქვს ასეთი კითხვები და ზოგადად ასეთი კითხვების მიმართ არის სრული იგნორი და ჩვენაი ადამიანებს ანტივაქსერები შეარქვეს. და კარგი და აი ეს პირბადეების ბიზნესი, ან სადეზინფექციო საშუალებების ბიზნესიც და ესეც ძალიან დარეხარისხი სადეზინფექციო საშუალებები შეაქვთ სკოლებში და ისა განსაკუთრებით სკოლებში და ის, მაგრამ აი ეს პირბადეების ბიზნესი ვისია? მე არ ვიცი ვისი რა ბიზნესია, პირბადეების ბიზნესი ვისია და ჩხირების ბიზნესი ვისია, მაგრამ და დიახ, აი ეს ტესტირებები რატო კეთდება საქართველოში 1 მილიონ დოლარს, რატო უყრით ყოველდღიურად აი ამ ასე ვთქვათ არაფრის მომცემ ტესტირებებში და რატო არ ატარებს მაგალითად სომხეთი? ეს არანაირად საჭირო არ არის, ეს არის წმინდა ვიღაცის ბიზნესი და ვიღაცის ბიზნეს ინტერესებს ემსახურება ეს ყველაფერი. აქ არანაირი მედიცინა არ არის, რამდენი ადამიანი გაცივდა, რამდენს დაემართა სურდო, ჩვენ ამის ტესტირებას ვაკეთებთ ყოველ დღიურად და 9.5 მილიონიდან 1 მილიონ დოლარამდე ხარჯავს ვიღაცა. და საქართველოში ძირითადად სამედიცინო ბიზნესი არის ამ ორ პარტია შორის, ხო? ძირითადად ნაციონალების არის. ნაციონალების დროს გაიყიდა 313 ობიექტი, მაშინ შემდეგ ისინი მომძლავდნენ, დღეს ისინი კარნახობენ დღის წესრიგს და ეს შეულებრივი ამბავი არის. და ძირითადად ამ საავადმყოფოები მათ შეისყიდეს ფარმაკომპანიები მათია და ამიტომ ლობირებენ, ხომ? მე რა მახსენდება, იცით, კოვიდ ისტერია რო დაიწყო, ის თავარი არხი სულ გადმოცემდა, რომ აი ყველა ადამიანი უნდა დაიტესტოსო. ყველა სრულიად საქართველოს მოსახლეობა უნდა დაიტესტოსო, უკიჟინებდნენ ამადა. ეხლა სრულიად იმას ვერ მიაღწიეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი ის არის. PCR ტესტი არ არის მოგონილი იმისთვის, რომ COVID-ის ეს ვირუსი დაადგინოს. ეს თვითონ მისვა გამომგონებელმაც ისაუბრა ამაზე და ის მხოლოდ ადგენს ვირუსების ფრაგმენტს. და ასეთი ფრაგმენტი შეიძლება იყოს სხვა ვირუსებშიც და სრულიად სხვა ვირუსი ქონდეს ადამიანს, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანის ორგანიზმში არის უამრავი ვირუსი, შეიძლება სულ სხვა ვირუსზე იყოს დადებითი და არანაირი კოვიდი არ ქონდეს. ეს არ არის ტესტირება და ამაზე შეერთებულ შტატებში იყო საუბარი, რომ აუ საერთოდ უნდა აგზალულიყო აი ეს ეგრეთ წოდებული ტესტირება. კარგით, მოდით ახლა ჩვენ დაუბრუნდეთ ღარიბაშვილის განცხადებას. ანუ COVID პასპორტებთან დაკავშირებით, ჩვენ ვართ იმ საზოგადოების წევრები, ვინც ვიღებდით მონაწილეობას, ბატონი ზურაბ ქუმსეიაშვილიც აქტიურად იღებდა მონაწილეობას და ვიბრძოდით ამ დაუშვათ COVID ფაშიზმის წინააღმდეგ. ვიბრძოდით და გავაგზავნებთ კიდევაც ბრძოლას. აი მე მაინტერესებს თქვენი აზრი და გადავიდეთ მე ღარიბაშვილის განცხადების განხილვაზე. ამ COVID პასპორტებთან დაკავშირებით, როგორც ეს COVID პასპორტები საერთოდ ეს არის სეგრეგაცია და ადამიანების დისკრიმინაცია. ეს ყოველად დაუშვებელი იყო ეს რაც გააკეთეს და მე თავიდანვე ვაპროტესტებდი აი ამ COVID პასპორტ ეგრეთ წოდებულ მწვანე პასპორტებს და რა განცხადებაც გააკეთა ახლა პრემიერმა, პრემიერის განცხადებას მე მივესალმები. ეს არის საგადმოაზრებელი ადამიანის განცხადება. აი, ერთი წავიკითხოთ აქ. პრემიერის განცხადებას გამოეხმაო რა მაგალითად ილიაუნის პროფესორი, ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი ბატონი ჭიაბერაშვილი და რომელმაც აი ციტირებ პირდაპირ რა განაცხადა. აღნიშნული ქმედებით პრემიერი ცდილობს საჯარო კონფლიქტში შევიდეს ამირან გამყრელიძესთან. ამას კი იმისთვის აკეთებს, რომ იგი თანამდებობიდან გადააყენოს. ღარიბაშვილს და მთავრობას აწუხებს ოფიციალური COVID სტატისტიკა, რომელსაც ვერაფერს უხერხებს, მანამ სანამ დაავადებათა კონტროლის ცენტრს ამირან გამყრელიძე ხელმძღვანელობს. როცა მოხსნის, იმის შემდეგ გამოაქვეყნებს იმ სტატისტიკას, ბჭყალებშია ჩასმული სტატისტიკა, რაც მოესურვება. ანუ ღარიბაშვილია საუბარი და არ უნდა აყვეთ ღარიბაშვილს, ბატონ ამირანსაც იმედი მაქვს, ნერვები ეყოფა, წერს ჭიაბერაშვილი ფეისბუქზე.
Ანუ ეს არის სრულიად მაგობრი. ეს არის სენსაციური განცხადება. სენსაციური. მე ამას დემაგოგიას ვეძახ. საქართველოს მთავრობის ადვოკატად არ გამოვდგები და კონკრეტულად ღარიბაშვილის და ქართული ეცნების ადვოკატად, მაგრამ ეს არის ხალხო ის აზრები, რომელსაც არა მარტო ჭიაბერაშვილი, მთლიანად იზიარებს ნაციონალების ლიდერები, გამოეხმაურა ერთ-ერთი ლიდერი და ლევან ხაბენშვილმა თქვა, რომ პრემიერ-მინისტრი საუბრობს დანაშაულებრივად, თუ და კიდე 1000 სისულელე თქვა. ამიმან რა ქვია ხაბენშვილმა და ქალბატონი ხათუნა სამნიძე ამბობს რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე, რომ პრემიერ-მინისტრის განცხადება პირდაპირი მნიშვნელობით მავნებლობაა და საფრთხეს უქმნის ადამიანის სიცოცხლეს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და ნუ აღარ ლაპარაკობ ახლა, ნუ სოციალური ქსელები თქვენც ნახავდით და წაიკითხავდით, წალეკა და აი ოპოზიციის მხარდამჭერები, ხალხი თუ აქტივისტები თუ არასამთავრობო სექტორი თუ რაღაც და ლანძღავენ იმას. აი გამაგებინეთ ერთი, ეს ხო არის პირდაპირი მხილება? ესე იგი რა გამოდის? ოპოზიციის საყრდენი ამ COVID ფაშიზმში ყოფილა ამირან გამყრელიძე და მისი კლასტერი. რა თქმა უნდა, ეს არის სული დემაგოგია. ახლა მე არა ვარ ქართული ეცნების და არც პრემიერის ადვოკატი და არ გამოვდგები, მაგრამ მე მივესალმები ჩვენი პრემიერის აი ამ განცხადებას და ის რომ მთელი ოპოზიციური ეგრეთ წოდებული სპექტრი თავისი კლასტერებით და თავისი ანასხლიტებით ერთხარეს დადგნენ და აი ესეთ რაღაცებს წერენ, ეს არის სული დემაგოგია და ამაზე ყურადღების გამახვილება არ ზღირს. რადგან თუ დავაკვირდებით, საკმარისია ქართულ ოცნებამ რაიმე ისეთი ნაბიჯი გადადგას ან რაიმე საზოგადოებისთვის დადებითი განცხადება გააკეთოს, ეგრევე უწებენ ბრძოლას, ეგრევე უწებენ ლანძღვას, გინებას და ერთ პლატფორმაზე დგება. არა, აქედან ბატონზურა, ვიცით რა არის თავარი? თავარი ის არის, ხალხს უთხრათ და გავაგებინოთ. ყოველ შემთხვევაში მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს ჩემმა ტელემაყურებელმა და რადიომსმენელმა გაიგოს, რომ ესე იგი, ნაციონალები, ევროპული საქართველო, რესპუბლიკური პარტია და კიდე სხვა მთელი არასამთავრობო და ისინი, ესე იგი, ამირან გამყრელიძე ყოფილა მათი დასაყრდენი. ანუ არიგებს ჭკუაზე ისა ამირან გამყრელიძეს ჭიაბარაშვილი, რომ როგორღაც მოითმინეო. როგორღაც მოითმინეო, ესე იგი, რომ არ მოხსნასო და თანაც სტატისტიკასო, გამოაქვეყნებსო იმ სტატისტიკასო და ჩვენ მოდი ეხლა ჩვენ დავსვათ ასეთი კითხვები. ჩვენ რა ვიცით, რომ ამირან გამყრელიძე პირიქით არაყალბებს ამ COVID სტატისტიკას? ჩვენ ხო ამაში ეჭვი შეგვაქვს? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მე პირადად არ ვენდობი მაგათ სტატისტიკებს, არანაირ ამ ყოველდღიურ არც სიკვდილიანობის, არც ამ ეგრეთ წოდებული PCR ტესტების სტატისტიკებს და საერთოდ საზოგადოების დიდი ნაწილი არ ენდობა ამას, იმიტომ რომ არის ამისი საფუძვლიანი ეჭვები და ამას ხედავს საზოგადოება. და ქართული ოცნება, ვისაც გეხება ხალხო, რატო ხართ, ვისაც გეხება პარლამენტში თუ აღმასრულებელ ხელისუფლებაში თუ ისა და თვითმართველობა თუ მართველობაში, ვინც ბრძანდებით ხელისუფლების ნებისმიერ შტოში, რატო ხართ გაჩერებულები? ერთი გამაგებინეთ. ასეთი შეტევა რო დაიწყო პრემიერ-მინისტრზე, ჩვენ უნდა ვიცავდეთ, ჩვენ კი ბატონო, ჩვენ წილს ვიტყვით და დავიცათ კიდევაც, მაგრამ თქვენ სიმართლის მხარეს არ უნდა დადგეთ? თუ წილი გაქვთ სამედიცინო ბიზნესში, აი ამიტომ არ უნდა გააყარო ბატონო ზურაბ ხელისუფლებას ადამიანი, რომელიც არის სერიოზულ ბიზნესში? არა, ბიზნესმენი თუ არის, იყოს იმ თავის ბიზნესში, აქ უნდა იყოს ადამიანი, რომელსაც შეუძლია საკანონმდებლო ხელისუფლებაში უნდა იყოს, ვისაც შეუძლია კანონშემოქმედებით იმუშაობა და არის თავის დარგის ძლიერი ექსპერტი, აღმასრულებელ ხელისუფლებაში ასევე ძლიერი ექსპერტი და ვინც იცის და აქვს შესაბამისი სკოლა გავლილი და ასე შემდეგ. და ბიზნესმენებმა მიხედეთ ბიზნეს. აი ესე გატრონულები ხართ და თქვენ საკუთარ ხელისუფლებასაც კი არიცავთ. და ნაციონალების ფათაშორის ამ მიმართულებით გააქტიურდნენ. მე ნამდვილად და ბოლო-ბოლო რა თქვა პრემიერ-მინისტრმა, ფაქტიურად ომიკრონის შემთხვევაში ვაქცინა არ მუშაობს. მე ვარ ამის მაგალითიო. აცრილი ვარ ორჯერ ფაიზერითო, მაგრამ ომიკრონი გამემართა დაიფიცირდიო. რა თქვა ეხლა აქ, რა არის დანაშაულებრივი?
თქვენ სიმართლე. რა თქმა უნდა, საკმარისია მცირედი სიმართლე თქვენ და მაშინვე უწყობენ ბრძოლას. არა, აქ მთავარი აღმოჩენა ჩემი ის იყო, ნამდვილად ავიცოდი, თუ ესე იგი ამირან გამყრელიძე და მისი დაჯგუფება მოქმედებს იმიტომ, რომ დაამძიმოს სიტუაცია და ესე იგი ხელისუფლების შეცვლაში, ჩანაცვლებაში იღებს აქტიურ, მაგრამ ჩუმ შენიგმო იმას, რა ქვია, მონაწილეობას. იცით რა, ეხლა რო არყვევენ გახარიაზე. გახარიაზე ხო არყვევენ ეხლა? ხო აღმოჩნდა ვისთანაა შეკრული? ბატონო პრემიერ-მინისტრო და ქართულო ოცნებას ყველა შტომ. გაათავისუფლეთ გამხრელიძე, იმნაძე, ცერცვაძე, ჩხაიძე და მათი მოდგმა. და თუ რაიმე თანამდებობა უჭირავს კულუმბეკოს, მე ვიცი რომ კულუმბეკოვი რიგითი ექიმია. თუ რაიმე თანამდებობა უჭირავს. Ну, ეს შოუმენებზე მე ახლა დავიწყებ საუბარს, იმიტომ რომ ძირითადად გაათავისუფლეთ გამყრელიძე, იმნაძე და ცერცვაძე. ერთი სიტყვით, რა დაგჩათ რაიმე სათქმელი, ჩვენი დრო ამოიწურა. Ну, ერთადერთი იმას ვიტყოდი, რომ აი ეს ცრუმკურნალობა, ეს არის დანაშაული, იმიტომ რომ არ არის განსაზღვრული ანტისხეულების ტიტრი, არ არის გამოვლენილი ეპიდემიის საწინააღმდეგო ეფექტი, არ არის იმუნური პასუხი დადგენილი, აი რას მკურნალობენ და რითი მკურნალობენ. თან ამ საეჭო პრეპარატებით. აი ეს მიდოდა. ანუ ჩვენ წავიდეთ სკოლებში, უნივერსიტეტები არ დადეგების შემდეგ ფართოდ გააღონ კარები, ხო? ამ რჩევას გვაძლევთ და ვინც ამად გახდება, იმან იმკურნალოს, თანაც თქვენ ეხლა გააკეთეთ აქცენტი, რომ იმწესით როგორც კურნალობდნენ უწინ, ადრე. ანუ სწორად ამკურნალობენ. ანუ სუ სხვაგვარად უნდა მოხდეს მკურნალობა, ხო? რა თქმა უნდა, სანამ თქვენ თვითონ თუ გიმკურნალიათ ინფიცირებულებისათვის ძალიან მოკლედ ჩვენი დრო ამოიწურა. რეკომენდაციას ვაძლევ ხოლმე მე პაციენტებს და ჩემი არც ერთი პაციენტი არ მოხვედრილა საავადმყოფოში. არ მოხვედრილა საავადმყოფოში და არც გარდაცვლილა? რა თქმა უნდა, არც გარდაცვლილა. აჰა, და რამდენია ასეთი? რამდენიმე ათეული. რამდენიმე ათეული. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზურაბ სტუმრობისათვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იყო განათლების ყველა საფეხურზე ჩაშლილი სასწავლო აღმზელობდითი პროცესები. გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა ბატონი ზურაბ ქუმსიაშვილი, ექიმი პროფესორი, საქართველოს პროფილაქტიკური მედიცინის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი, ინტეგრალური მედიცინის ცენტრის ხელმძღვანელი. ტელეკომპანია ობიექტივის ეთერში მიდიოდა ჩემი საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ. ხოლო მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მაანა ნიკოლაიშვილი მუშაობდი თქვენთან დაახლოებით 40 წუთის მანძილზე. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. აგებშიდობებით.